ხუთი ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების გამოფენა საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულმა ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრმა უმასპინძლა. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნა ფერწერაში შესრულებული ნახატები, ხეზე ნაკვეთი ნამუშევრების ფოტოები და მინიატურები. ექსპოზიცია დარბაზში 23 აპრილამდე დარჩება. გამოფენა არის მოწყობილი ახალგაზრდული მხატვრებისთვის, რომლებიც სურვილი გაუჩნდათ, რომ გამოეფინათ ეს ნახატები თავისი ხალხის, თავის სულიერი მონაწილეობისთვის. აქ წარმოდგენილია უამრავი ცნობილი მხატვრის ნახატები, მათ შორის ჩემი ნახატებია წარმოდგენილი. მე უპირატესობას ვაყენებ ღია და ნათელ ფერებს, იმიტომ რომ გადმოცემს ჩემს ხასიათს, ჩემს შინაგან სამყაროს. მოხარულები ვართ, რომ მოეწყო ეს გამოფენა. მრავალფეროვანია და აქ წარმოდგენილი არის როგორც ნახატები ზეთში, აკვარელში, ისე ხეზე ნამუშევრის ფოტოები. უბრალოდ ეს ხეზე ნამუშევრები არის ტაძრებში, ახლა ფიზიკურად ვერ მოვიტანით აქ და ასახულია მისი კადრები. და გვაქვს კიდევ გამოფენილი ბრიტვით ნამუშევარი, გაფუჭებულ კადრზე.